საქართველოს სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის როგორც სამართალდამ რღოვის სუბიექტის მიმართ სასამართლო პროცესები გაიმართა. Კერძოდ, საქმე ეხებოდა გლობალ ტივისა და კომპანიების ელიტა ბურჯის და ბურჯის საქმიანობას. კონტროლის პალატის წარმომადგენლების განცხადებით, ელიტა ბურჯისა და ბურჯის მფლობელი ბიძინა ივანიშვილია და კომპანიების მეშვეობით ის ქართულ ოცნებას უსასყიდლო სატრანსპორტო საქმიანობას უწევს. Რაც შეეხება გლობალ ტივის კონტროლის პალატაში, ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებით ის უსასყიდლოდ ათეულათასობით სატელიტური ანტენის მონტაჟს ახორციელებს. Ხომ ხარის განცხადებით კონტროლის პალატას მტკიცებულებები ივანიშვილის მიერ კომპანიების ფლობის შესახებ არ აქვს. Ამის გამო ისინი სასამართლოს ადმინისტრაციული საქმის შეწყვეტას თხოვენ. სასამართლოს სხდომები ამ დროისთვის შეწყვეტილია ის 11 ივნის დანახლდება. Ერთ მხარეს დგას ფიზიკური პირი ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც დღეის მდგომარეობით არ გააჩნია არც პოლიტიკური მიზანი და არც საარჩევნო მიზანი, რადგან მან უარი განაცხადა ისარგებლო საკონსტიტუციო ცვლილებით და მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, მაგრამ მიუხედავად ამისა კონტროლის პალატა დაჟინებით აცხადებს, რომ ის თავისი პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მისაღწევად ხარჯავს კონკრეტულ თანხებს, მაგრამ ვერ უთითებს რომელი ანგარიშიდან ვის სასარგებლოდ რა თანხა რა პირობებით განახორციელა. ჩვენ უწყება სასამართლოს ჩაგბარდა გუშინ საღამოს დაახლოებით 9:00-ზე. Da dilis 10 საათზე უკვე პროცესი იყო დანიშნული. Ახსნა განმარტებების ჩამოყალიბებას და რაც თავარია მტკიცებულებების მოგროვებას ჭირდებოდა გარკვეული დრო. Ცხადია, რომ ეს დრო გუშინ უბრალოდ არ არსებობდა.